საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს ფილიპ დიმიტროვს შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი 2014-2017 წლებში ევროკავშირთან თანამშრომლობის სტრატეგიულ მიმართულებებსა და იმ რეფორმებს შეეხო, რომელიც საქართველოში რეგიონული განვითარების თვალსაზრისით იგეგმება. ყურადღება განსაკუთრებით რეფორმების მიმდინარეობის პროცესში თვითმართველობების ჩართულობაზე გამახვილდა. ევროკავშირმა აღნიშნული რეფორმების განხორციელებაში საქართველოს მზადყოფნა გამოუცხადა. We საუბრეთ ევროკავშირთან მიმდინარე პროგრამაზე, რომელიც რეგიონულ ხარდაჭერას და რეგიონულ განვითარებას ეხება საქართველოში, თუმცა განსაკუთრებული აქცენტი გამახვილდა უფრო გრძელვადიანი თანამშრომლობის საკითხებზე, როგორც არის 2014-17 წლების რეგიონული ხარდაჭერის პროგრამა, რომელიც მომზადების სტადიაშია. ჩვენ მათ გავაცანით ძირითადი პრიორიტეტები, ძირითადი მიდგომები. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ 2014-2017 წლებში დაგეგმილი თანამშრომლობის მიმართულებები, რაც მოიცავს დაფინანსების საკითხებს, სხვადასხვა პროექტებს და ასე შემდეგ. ანუ ყოველივე იმას, რის შეთავაზებასაც აპირებს ევროკავშირის საქართველოსთვის გრძელვადიანი თანამშრომლობის ფარგლებში.